ბატონოს თქვენი უფლება უკვე. რასაც იწევს, რასაც იწევს თქვენი ეს ნაბიჯი. მაგალითად, აი ერთ ეს კრიზისის დაალოდეთ ბატონო ვაჟა, მეტყვი რომ პრემიერ-მინისტრსა და ქართულ ექსპერტებს შორის შეხვედრაზე მწვავე პოლემიკა რამდენჯერმე გამართა. ივანიშვილი ექსპერტთა ნაწილის შეფასებებს არ დაეთანხმა და მათ კონკრეტულ საკითხებზე მეტი არგუმენტაციის კენ მოუწოდა. თავდაპირველად კამათის სამართლიანობის აღდგენის საკითხს მოყვა ექსპერტმა კახიკახიშვილმა პრემიერს წინა ხელისუფლების პერიოდში ერთლარად ნაჩუქარი ქონებების საკითხი დაინტერესების კენ მოუწოდა. ექსპერტთა ნაწილმა საგამოძიებო და ძალოვან უწყებებში საკადრო პოლიტიკაზეც გამოხატა უკმაყოფილება. სამართლიანობის აღდგენა პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ ის რაც წაართვეს 9 წლის განმავლობაში ადამიანებს, ეს არის ქონება, მიწები, წყლები, სახლები, ყველაფერი და ამავდროულად მაპატიეთ და უსაფუძვლოდ ამყოფეს საპატიმრო დაწესებულებებში. ამაზე არავის არ აქვს პასუხი. ძალიან ბევრია ერთლარად ნაჩუქარი ქონება მიშა სააკაშვილის გარემოცვაზე, ახლობლებზე და საშემოსავლოს არავინ არ სთხოვს. ეს პროცესიც მიმდინარეობს, მე ვფიქრობ, რომ ის რომ პრემიერ-მინისტრი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი პროკურორი გაქცეულია. თუმცა ცირკულირებს. თავდაცვის ორი მინისტრი და მიმალვაშია. ჩემო ბატონო, ქალაქის მერზე სასამართლო პროცესი მიდის. და ეს პროცესები გრძელდება კიდევ და ის თქვენ რაც გაქვთ ხედულობაში რომ ვიღაცა მქონება მიესაკუთრა და თქვენ ასეთი ვიცით ბევრი, ამისთვის პროკურატურა არსებობს. ეს ჩვენ ხო ისე ვერ მოიქცევით როგორც მოიქცა წინა ხელისუფლება. ჩვენ გვქონდა წარმოდგენა დაახლოებით ვინ ასაკეთებდა, მოაგროვეს ერთ დღეს და გააკეთეს ისე როგორც გააკეთეს სასამართლოს გარეშე. თავად პრემიერი საგამოძიებო და სამართალდამცავი უწყებების მუშაობას დადებითად აფასებს. ივანიშვილმა ვრცლად ისაუბრა სასამართლოს დამოუკიდებლობაზე და ამ სისტემაში მთავრობის ჩაურევლობაზე. საგამოძიებო უწყების საკადრო პოლიტიკაზე საუბრისას კი განაცხადა, რომ ის პირები, რომლებიც წარსულში არაპირდაპირ იყვნენ დამნაშავეები კონკრეტულ საკითხში და დღეს თანამდებობებზე არიან, სისტემის მსხვერპლნი იყვნენ. ამავე კონტექსტში ახსენა ივანიშვილმა იუსტიციის ყოფილი მინისტრი ზურაბადეიშვილიც, რომელიც ნიჭიერ ჩინოვნიკად დაახასიათა, თუმცა მისი თქმით ეს შეფასება კონკრეტულ სავარაუდო დანაშაულზე მის ბრალეულობას არ გამორიცხავს. გინდათ რომ სახელმწიფოდ შეინარჩუნოთ ესეთი ფორმით, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ევროპელებთან საუბარი, ჩვენ გავაგრძელოთ ამერიკელებთან საუბარი, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი სტრატეგიის აღსრულება. თუ ერთბაშად ყველაფერი აღვასრულოთ, რასაც ქვია რევოლუცია. საოცრება მოხდა. პოლიციაშიც, პროკურატურაშიც და სასამართლოშიც უგნებავთ ამ ერთი წლის 10 თვის განმავლობაში რაც მოხერხდა. თქვენ რეალობიდან ამოდით. და რო გვინდა ახლა მარტო პროკურორს მოთხოვოთ, ან მარტო პოლიციელს, ესე არა. საზოგადოების პასიურობამ და გაუგებრობამ ითამაშა აქ გადამწყვეტი როლი, რომ ადეიშვილიც კი დაექვემდებარა რა ზეწოლას. ადეიშვილიც კი, ამაზე პასუხი უნდა აქვს, ეს იმას კი არ ამართლებს. ადეიშვილიც კი, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციით იყო, ერთხელ დამელოდეთ ეგ სისტემა შექმნა ვიღაცის სურვილის გამო. ექსპერტთა ნაწილმა ბიძინა ივანიშვილს დაპირებების შესრულებისკენ მოუწოდა, განსაკუთრებით სამართლიანობის აღდგენისა და ქვეყნის ეკონომიკის განვითარების მიმართულებით. თუმცა პრემიერი დაპირებების შეუსრულებლობაზე ექსპერტთა მოსაზრებას არ დაეთანხმა. პრობლემები სამართლიანობის აღდგენაში, პრობლემები საკადრო პოლიტიკაში, პრაქტიკულად რამ მიმართულებითაც მედის ჩვენი საუბარი, პრობლემები სახელმწიფო ვერტიკალის სისუსტეში თუ შეიძლება. Ну мод მოდუნებულობაში. ერთადერთი რაც რჩება კითხვის ნიშნის ქვეშ, ის რაც ჩვენ დავპირდით და ის ნაწილი სამართლიანობის აღდგენის ნაწილი მხოლოდ ეკონომიკური ნაწილი გადაჭარბებით, რაც არ დავპირებით, იმაზე მეტი გავაკეთეთ. ჩვენ კონკრეტულად როდესაც ვამბობთ სამართლიანობის პროცესი უნდა აღსდგეს და გრძელდება ეს, ჯერ გავიდა 10 თვე. პრემიერმა ქვეყნის ეკონომიკაზე ექსპერტების მიერ დასმული კითხვების საპასუხოდ სააკაშვილის მთავრობის პოლიტიკა გააკრიტიკა და კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ეკონომიკური მაჩვენებლების გაუმჯობესება წარსულში ხელოვნურად, მათ შორის ბიზნესზე ზეწოლის გზითაც ხდებოდა. პრემიერი ამბობს, რომ მთავრობა 200-ზე მეტს საწარმოს დაფინანსებს. 279 მილიონი იყო შარშან პირველ კვარტალში და 226 იყო წელს პირველ კვარტალში, რაც 40 მილიონიან სხვაობას იძლევა. ამას ემატება სამუშაო ადგილები, რომელიც შეიძლება ვიდეოთ არქის მეთოდოლოგიაზე, მაგრამ ფაქტია რომ გაზრდილი არ არის. საიდან არის ფაქტი? საიდან გაქვთ ციფრები? საკსტატისტიკა. როგორ არის ფაქტი? შეიძლება ვიდეოთ ამბობ და დაავალოთ ფაქტია. სადაა ფაქტი? პირიქით არ შემცირებულა სამუშაო ადგილები და მაგით უსურვილი გაქვთ თქვენ გაეცანით. და კრიზისი დაწყებული იყო ივლისიდან და ამას ისენი სამ ვერ ამობენ უარს მასზე ნაციონალური მოძრაობის წევრებიც. ჩვენს მოსვლამდე ადრე იყო დაწყებული.
რომელიც გაღრმავდებოდა თუ ჩვენ არ მოვიდოდით და კოლაფსაც მიიღებდნენ ეკონომიკურს. ეს მეთოდიც აღარ იმუშავებდა, იმიტომ რომ ისი გამოწურვა შეიძლებოდა ბიზნესიდან, მათ გამოწურეს პრაქტიკა. შეხვედრაზე კითხები ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლასთან დაკავშირებითაც დაისვა. გამოითქვა შეფასებები, რომ ამით ხელისუფლებაში გარკვეული დაბნეულობა შეიქმნება და შესაძლოა მთავრობამ არაეფექტურად გააგრძელოს მუშაობა, რასაც პრემიერი არ დაეთანხმა. პრემიერობის კანდიდატის დასახელებისგან კი რამდენჯერმე მოწოდების მიუხედავად, ივანიშვილმა სხვადასხვა მოტივით ამჯერადაც თავი შეიკავა. მთავრობის მეთაურს, როცა გაქვთ უამრავი ხარვეზი საქმიანობაში, ქვენი განცხადება პოლიტიკიდან და მთავრობიდან წასვლის შესახებ არის შეცდომა. ეს საკონძო ფიგურების ძირითადი ნაწილი ბანკ ქართულს აქტივია. ერთიკაცია მარტო, ისიც წასული იყო ქართულად. ტაქტიკურად არის ცოტა შემაშინებელი, სტრატეგიულად არის სწორი, იმიტომ რომ ჯერეთი მშვენიერი მაგალითია, ჩვენთან ყველა ეჭიდება თავის კამს. სუსტი არ იქნება ის მთავრობა, რომელსაც დავტოვე პრემიერის მეთაურობით, გარწმუნდით, დღევანდელი მინისტრები არიან ყველანი წელში გამართული. კი. ყავს ჩვენ კარგი და ძალიან კარგი მინისტრები. შეიძლება შეკითხვა არსებობდეს ერთ-ორ კაცზე, მასაც ხას უსვავთ, რომ გავლენას მოახდენს სუსტ ხელისუფლებაზე, მაინც უარყოფით კონტექსტში იკითხებს, გვინდა თუ არ გვინდა. მე აქტიური მოქალაქეობით რა თქმა უნდა გავლენას მოახდენ და რა თქმა უნდა საშუალებას არ მიცემ საზოგადოებასთან ერთად, არა მარტო, არა იატაქვეშეთი, არა ზურგს უკან. არამედ გახსნილ დაინიშნება თუ არა პრემიერის წასვლის შემდეგ ბადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ექსპერტთა ნაწილმა ამ შეკითხვითაც მიმართა პრემიერს, თუმცა ივანიშვილმა ბადამდელი არჩევნების იდეა არ მოიწონა. კიდევ ერთი თემა, რასაც პრემიერმა ექსპერტთა შეფასებები მოისმინა, მართველი გუნდის საპრეზიდენტო კანდიდატს ეხებოდა, რომელსაც ივანიშვილი დადებითად აფასებს და მის გამარჯვებაში დარწმუნებულია. ჩემი გადმოსახედიდან საუკეთესო პრეზიდენტი ყოლა. ძალიან ძალიან და ეხლა გამონათქვამები, რომ ეს არის სუსტი, ზოგი რას ამბობს, ზოგი რას ამბობს. ვინც გიორგის იცნობ თუ არ იცნობთ, კაცნობაც შეიძლება. ექსპერტებთან და პოლიტოლოგებთან პრემიერის დისკუსია, რომელიც 4 საათამდე გაგრძელდა, პირდაპირ ერთ გადაიცემოდა. ექსპერტებმა ივანიშვილს მოუწოდეს მსგავსი შეხვედრები პერიოდულად გაიმართოს, ხოლო უსაფრთხოების საკითხებზე დახურულ ფორმატში იმსჯელონ.